პროტესტი რუსულ რეჟიმს დასოლიდა რობა ყველას, ვისაც ხელისუფლება რეპრესიებით დევნის. დღეს მოქალაქეები ისევ ქუჩაში გამოდიან. მუსიკოსები ევროპული მომავლისთვის ამ სახელწოდებით რესპუბლიკის მოედანზე 21 საათზე საქველმოქმედო აქცია კონცერტი გამართება. ქართველი მუსიკოსები საქველმოქმედო მარათონში მონაწილეობას უსამართლოდ დაჯარიმებული რუსული კანონის მოწინააღმდეგეების დასახმარებლად მიიღებენ. დავით კობიძე გვერდება ახლა დღევანდელი აქცია კონცერტის დეტალებით პირდაპირ ეთერში გისმენთ დავით. რესპუბლიკის მოედანზე მზადება უკვე დაწყებულია. ჩემს უკან ალბათ მაყურებელი კადრშიც ხედავს, რომ აქ უკვე მონტაჟდება სცენა და მონიტორი და მიმდინარეობს მზადება 9 საათისთვის, სადაც ზუსტად რამდენიმე საათში დაიწყება საქველმოქმედო კონცერტი, მარათონი, ამ სახის დემონსტრაცია, აქცია იქნება დღეს რესპუბლიკის მოედანზე და დღევანდელ კონცერტს გამართავენ საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი და ბევრი მათგანისთვის საყვარელი მუსიკოსები, ის არტისტები, რომლებიც დღეს კიდევ ერთხელ გაერთიანდნენ იმისათვის, რომ მოხატონ სოლიდარობა იმ მოქალაქეების მიმართ, რომელიც საქალაქო სასამართლომ საკმაოდ სოლიდური თანხით დააჯარიმა. დღეს ყველა მოქალაქეს სურვილისამებრ შეეძლება ჩარიცხოს თანხა სპეციალურ ანგარიშის ნომრებზე და ამ ფორმით ყველამ ერთიანად შეაგროვოს ის საკმაოდ დიდი თანხა, რომლის გადახდის შესაძლებლობაც ბევრ აქტივისტს არ აქვს და როგორც ის მუსიკოსები, რომლებიც დღეს კონცერტში მონაწილეობას იღებენ და ასევე ის ადამიანები, რომლებიც აპირებენ, რომ დღეს ამ დემონსტრაციას ამ ფორმის მარათონს შეუერთდნენ, ამბობენ, რომ ამ ფორმით ისინი კიდევ ერთხელ გამოხატავენ სოლიდარობას საკუთარი თანამოქალაქეების მიმართ და ამ ადამიანებს, რომლებიც მათი თქმით სახელმწიფომ ამ ფორმით დასაჯა და დაასანქცირა, კიდევ ერთხელ შეახსენებენ, რომ ისინი არ არიან მარტო და ასევე, რაც მთავარია, კიდევ ერთხელ შეახსენებენ ქართულ ოცნებას, რომ მიუხედავად იმისა, რომ მათ ქართული ოცნების 99 დეპუტატმა უკვე მიიღო რუსული კანონი, ქართული საზოგადოება არ წყვეტს ბრძოლას და ისინი გააგრძელებენ ბრძოლას ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა საკუთარი ძალების რწმენა არ დაკარგონ, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი შეიძლება ძალიან უიმედოდ გამოიყურებოდეს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. დღესაც კიდევ ერთხელ უნდა ვაჩვენოთ, რომ აი ეს მუხტი საზოგადოებაში არსებობს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გადაირიცხოს ფული იმ ადამიანებისათვის, ვისაც სხვადასხვა ჯარიმები დაუნიშნეს და შეგროვდეს ფული იმისათვის, რომ ეს ადამიანები, ამ ადამიანებმა არ იგრძნონ თავი მარტოდ ხელისუფლების მთელი მანქანის წინაშე. ნებისმიერი აქცია იქნება საქველმოქმედო თუ სხვა სახის საპროტესტო, ეს მნიშვნელოვანია ხალხის ერთობისთვის. უნდას მე ამ დადებით კონოტაციით უყურებ დღევანდელ ამბავს, პირველ რიგში იმ ჭრილში, რომ ადამიანები, როცა ერთობას ავლენენ, სოლიდარობას გამოხატავენ თავის თანამებრძოლების მიმართ, თქვა ვიღაცა საშუალება არა აქვს, რომ ამ თანხა გადაიხადოს ხო უსამართლო დაკავებულების. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებს დავეხმაროთ და ამით რაღაცა კიდევ ერთი უფრო დიდი ერთობა შევქმნათ, რომ შენ არ ხარ მარტო და შენ აუცილებლად გაიმარჯვებ და ჩვენ ერთად ვიქნებით ამ ბრძოლაში ყველანი და სწორედ ამისთვის არის ჩემი აზრით ეს აქცია. დღევანდელი კონცერტი პირველ რიგში ემსახურება იმას, რომ ის ადამიანები, ვინც უსამართლოდ დააჯარიმეს აქციების დროს ან დააკავეს, მაგრამაც გვერდში დაუდგე და დავეხმაროთ და მგონია, რომ ეს ყველა ჩვენი თითოეული იმ ადამიანის პასუხისგებლობა, ვინც ამ აქციებში მონაწილეობს და იღებს მონაწილეობას, რომ ერთმანეთს გვერდში დაუდგეს. პირველი ეტაპი გავიარე და ეხა იწყება მთავარი ბრძოლა და ხო, მე ვერ ვატყობ და არ შეუძლებელია, რომ ეს მუხტი რაც არის დავარდეს პირიქით, უფრო და უფრო იმატებს და მოიმატებს ჯერა არჩევნებამდე და საბოლოო ჯამში დარწმუნებული ვარ, რომ არჩევნებში საბოლოო წერტილს დავსვათ ხალხი. ბრძოლით უნდა გავიტანოთ ეს ჩვენი ეს სურვილი და ეს სამართლიანობა რაც არის, რასაც იმსახურებს ქართული ხალხი და თვითონ ჩვენი ქვეყანა და ჩვენ ჩვენი ძალებით, მუსიკით ვეხმარებით მათ. იქ იქნება რაღაც კონკრეტული რამოდენიმე ანგარიში მითითებული და ეს არ იქნება მხოლოდ მათი დახმარება, ეს იქნება ქვეყნის მომავლისთვის დიდი რამე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ უნდა ვაჩვენოთ მტერს ჩვენი ერთიანობა. დღევანდელ აქციას, როგორც უკვე რამდენიმე დღე არის ცნობილი, 8 საათზე შემოვერთებიან აფხაზეთიდან დევნილი ადამიანები, ის მოქალაქეები, რომელთა სახლებიც დღემდე არის რუსული ოკუპაციის ქვეშ და როგორც ეს ადამიანები ჩვენთან საუბარში ამბობენ, მათი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა დღეს სწორედ ევროინტეგრაციაშია ერთადერთი გამოსავალი, ამიტომ ისინი სხვა მოქალაქეებთან ერთად ბოლომდე გააგრძელებენ ბრძოლას ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად და რუსული რეჟიმის წინააღმდეგ.
ჩვენ უერთდებით აქცია მარათონს და იმ ახალგაზრდებს, ვინც იბრძვის რუსული რეჟიმის წინააღმდეგ. აფხაზეთის მშვიდობიანი გზით დაბრუნება გვესახება ევროინტეგრაციაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყოველდღიურ აქციებზე ვიღებთ მონაწილეობას და აი ამ ახალგაზრდებს, რომლებმაც უკვე ახალი ეროვნული მოძრაობა დაბადეს, აი ამ მომავალ თაობას მივყვებით ჩვენ ეს უფროსი თაობა და გვინდა რომ ჩვენი ქვეყანა როგორმე დავიხსნათ რუსული მარწუხებისგან. ეს აქცია დაანონსა დევნილთა საინიციატივო ჯგუფმა. შესაბამისად ჩვენ მოუწოდეთ ყველა აფხაზეთიდან დევნილს, გნებავთ სამაჩაბლოდან და ცხინვალიდან დევნილებს შემოგვიერთდნენ და დავდგეთ ერთად. თვითონ ამ აქცია მარათონს დავესწრებით და სიტყვითაც გამოვალთ. დღევანდელი მარათონი ზუსტად 9 საათზე დაიწყება, თუმცა როგორც უკვე ანონსებით არის ცნობილი, რესპუბლიკის მოედანს რამდენიმე მარშით შემოუერთებიან მოქალაქეები და ისინი საბოლოოდ დღეს აქ 9 საათზე შეიკრიბებიან და შეძლებენ რომ შეაგროვონ თანხა დაჯარიმებული მოქალაქეებისთვის და ამ ფორმით გამოხატონ სოლიდარობა და თანადგომა იმ მოქალაქეების წინააღმდეგ, რომლებიც საქალაქო სასამართლომ საკმაოდ სოლიდური თანხით დააჯარიმა. მოქალაქეები აღნიშნავენ, რომ ბრძოლა ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად გრძელდება.